ზაფხული მზე და გარუჯვა. როგორ და რისთვის ირუჯებიან საქართველოში? მოსწონ თუ არა ქართველ მამაკაცებს გარუჯული ქალები? როგორი ქალები მოგწონს? გარუჯული თუ ისინი, რომლებსაც თავისი საკუთარი კანისფერია? გარუჯული. და ქალებს გარუჯული მამაკაცები? ხო, მომწონს. მუქი ფერი კანის. 2012 წლის საცურაო კოსტუმების მსოფლიო მოდა და ქართული ტენდენციები. როდის არის მაუნებელი მზე და რა შეიძლება გამოიწვიოს მცხუნვარე მზეში დიდხანს ხოვნა? ყველაზე ცუდი რაც არის, ეს იწვევს სიმსივნურ დაავადებას. რიო და კოპაკაბანას ხელი პლაჟი. როგორ ირუჯებიან მსოფლიოს ყველაზე ცნობილ სანაპიროზე? სპეციალური რეპორტაჟი კოპაკაბანას სანაპიროდან. სპეციალური რეპორტაჟი. ზაფხული მზე და გარუჯვა.